ეს რისთვისაა? როგორც ჩანს, მე სუსტი კბილები მაქვს. ეხლა თქვენსას შევამოწმებთ. უკვე მეშინია. თქვენ ეს პოპიტები უნდა გადაიტანოთ დივანზე ხელების გამოყენების გარეშე. ვინც მეტ პოპიტს გადაიტანს, ის გაიმარჯვებს. გასაგებია. დრო ჩაირთო. გოგოებო, დრო იწურება. ხუთი, ოთხი, სამი, ორი, ერთი. გაჩერდით! დრო ამოიწურა, ეხლა გავიგებთ ვინ გაიმარჯვა. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7. ამალკას 7 პოპიტი აქვს. დიანას 8 პოპიტი. 7. გაიმარჯვა დიანამ. ურა!